საქართველოს მორიგი დახმარება სტიქიისგან დაზარალებულ თურქეთს პრემიერის გადაწყვეტილებით დაზარალებული მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარების აღმოჩენის მიზნით 1 მილიონი ლარი მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოიყო. ჰუმანიტარული დახმარების მობილიზება ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრომ უზრუნველყო. 100 ტონაზე მეტი ჰუმანიტარული ტვირთი პირველადი სამედიცინო დახმარების საგნებს, მედიკამენტებს, სამედიცინო აღჭურვილობას, ჩვილის საკვებს, გადაუდებელი დახმარების პერსონალისთვის განკუთვნილ ნიფთებს, უნიფორმებს, თბილ ტანსაცმელს, კარვებს, გენერატორებს, საძილო ტორმებს, ტომრებს, მშრალ კვებას, კონსერვებსა და სხვა საგნებს მოიცავს. ტვირთის ნაწილის მობილიზება თავდაცვის სამინისტროს, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს მარაგებიდან მოხდა. მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოიყო 1 მილიონი ლარი, ხოლო ჩვენ სამინისტროს დაევალა აღნიშნული თანხით სხვადასხვა ჰუმანიტარული დახმარების ტვირთის ორგანიზება. დღეს უკვე ჩვენ ხედავთ ადგილზე მობილიზებულ სხვადასხვა სამედიცინო დახმარების ტვირთს, ასევე აღჭურვილობას, მედიკამენტებს, ბავშვთა კვებას. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის სამინისტროს, რომელმაც სპეციალური ტვირთი გამოყო ჰუმანიტარული დახმარებისთვის, რაც მოიცავს საძილე ტომრებს, თბილ ტანსაცმელს და საველე აღჭურვილობებს. აქ არის აწყობები, რომლებიც სავსეა ჰუმანიტარული და სამედიცინო დახმარებით. მიწისძვრით დაზარალებულ ტერიტორიებზე ახლა კვლავ ზამთრის პირობებია. ამიტომ ჩვენ გვჭირდება თბილი ტანსაცმელი, გამათბობლები, გენერატორები, სამედიცინო აღჭურვილობა და მედიკამენტები. ამ ყველაფერს უხვად გვაწვდის თქვენი ქვეყანა. გარდა ამისა, საქართველო მიწისძვრის პირველივე დღეებში მეხანძრე მაშველების ჯგუფი გაგზავნა თურქეთში. ძალიან გაგვიმართლა, რომ საქართველო ჩვენი მეზობელია. ეს ჰუმანიტარული დახმარება არის 1 მილიონი ლარის ნაწილი, რომელიც საქართველოს მთავრობამ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის განკარგულებით გამოყო. ჩვენ მადლიერები ვართ ასეთი დიდ ძალი დახმარებისთვის საქართველოს მთავრობის, ასევე ქართველი ხალხის, ჩვენი ქართველი დებისა და ძმების. დიდი მადლობა საქართველო.